ახალციხეში პირველი თანამედროვე სტანდარტებით აშენებული საცხოვრებელი კომპლექსი მესხეთი თაუერის საზეიმო ვითარებაში გაიხსნა. გახსნამდე შენობა მღვდელმა ნიკოლოზ აბრამიშვილმა აკურთხა. ეს არის პირველი თანამედროვე კომპლექსი. კომპლექსი მთლიანად აშენებულია ევროპული მასალებით, უმაღლესი ხარისხის მასალებით, არის ენერგოეფექტური, რომელიც მოსახლეობას მიცემს იმის საშუალებას, რომ დაზოგონ გათბობაგაციების ენერგია. მესხეთი თაუერის 11 სართულიანი მრავალფუნქციური კომპლექსი ახალციხის ცენტრში მდებარეობს. აქ ყველა ბინიდან ქალაქის ულამაზესი ხედი იშლება. პირველ რიგში დღეს მინდა გიორგობა მიულოცო სრულიად საქართველოს ახალციხეს აქ მაცხოვრებლებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს აქ შეაბიჯა ფეხი და პირველად შევიდა თავის შენაძენში ბინაში. საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა უკვე დასრულებულია და მის მობინადრეებს გახსნის ცერემონიაზე სიმბოლურად გასაღებიც გადაეცათ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შევძელი და შევიძინე ბინა მესხეთი თაუერში. ძალიან დადებითად ვარ დამოხტული და მომავალს უყურებ დიდი იმედებით, რომ ჩემი ცხოვრება იქნება კომფორტული და სასიამოვნო ამ კედლებში. მე თვითონ რა თქმა უნდა ძალიან ბედნიერი ვარ, კიდევ მოგახსენებთ და მადლობელი ვარ ასევე მესხეთი თაუერის გუნდისაგან, რომ ასეთი არაჩვეულებრივი ძალიან კარგი ბინა გავიცი. მე არ მგონია, რომ საქართველოში ასეთი ბინა ყოფილიყოს, როგორიც ჩვენ ვართ. გვაქვს ამითი ამაყები ვართ და კიდევ ერთხელ ყველას გუსურებდი ასეთი ბედნიერება განეცადოს. გილოცავთ გიორგობას, დღევანდელ დღეს ჩვენ მესხეთ თაუერის გახსნას, მფლობელების ბინების გადაცემას და რა ვიცი, ძალიან გვიხარია დღევანდელი დღე ჩვენი გუნდის დაუღალავი შრომით, ესეთი ხარისხით დადებით, რა ვიცი, მრავალი აშენებულიოს კიდე. ახალციხეში, ყოფილი ბაზრის ტერიტორიაზე კორპუსის მშენებლობა 2016 წლის აგვისტოში დაიწყო. ახალ 2019 წელს კი მესხეთი თაუერის მობინადრეები ახალ ბინებში შეხვდებიან.